საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი შემოდგომის თბილისი გრძელდება ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ კულტურული ცენტრი 12 ოქტომბერს საგუნდო მუსიკის კონცერტს უმასპინძლებს. Შესრულდება მსოფლიო მუსიკალური კულტურის უკვდავი ქმნილება კარლ ორფის სასცენო კანდა და კარმენა ბურანა. Კონცერტში მონაწილეობას თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად საქართველოს სახელმწიფო საგუნდო კაპელა, ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის კაპელა, თბილისის ბავშვთა კაპელა და სოლისტები მიიღებენ. Ორკესტრს უნგრელი დირიჟორი გაბორ ჰოლერუნგი უდირიჟორებს. Რიგით 32 საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი შემოდგომის თბილისში 15 სექტემბრიდან 19 ოქტომბრის ჩაფრით იმართება და ჯანსუღ კახიძის სახელობის თბილისის მუსიკალურ კულტურული ცენტრის 35 წლისთავს ეძღვნება. I'm happy to be again here. Მოხარული ვარ, რომ ორი წლის შემდეგ ისევ ვარ თბილისში. ვახტანგი არის ჩემი კარგი მეგობარი და ჩვენ გვაქვს ბევრი საინტერესო ხედვა მომავალში. ახლა ჩვენ ვმუშაობთ ძალიან ცნობილ პროექტზე, კარმინა ბურანაზე. ეს არის პროექტი, რომელიც კარგად ნაცნობი და საყვარელია საზოგადოებისთვის. Ვიმედოვნებ, რომ გვექნება ძალიან ძლიერი პერფორმანსი. არ ვიშურებთ ძალებს ამისთვის არც ორკესტრი და არც გუნდი. ვისურვებ, რომ ამ შრომის შედეგი იყოს ყველასათვის სასიამოვნო და დასამახსოვრებელი. Gabor Hollerungi, ძალიან მაღალი კლასის დირიჟორი, რომელიც ორი წლის წინ იყო ჩვენი სტუმარი და იმდენად კარგი კონტაქტი ჰქონდა ორკესტრთან. Მაყურებლის დიდი მოწონება დაიმსახურა, რომ გადავწყვიტეთ, რომ წელსაც დაგვეპატიჟებდი. Დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაღალ დონეზე შესრულდება ეს ნაწარმოები. Შემდეგ დარჩება ერთი კონცერტი 19 ოქტომბერს, ეს არის ძალიან პოპულარული ამერიკული ჯგუფი Kennedy Administration. Ეს ორკესტრის გარეშეა, მათი სოლო პროგრამა არის. მეგონი ეს ჯგუფი კარგად არის ცნობილი საქართველოში, ბევრი უსმეს და აი ესეთი სოლო კონცერტი ექნებათ.